საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ასეთ თემაზე. რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? აბა ვნახოთ, რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი. ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით და ამ სქემაზე განლაგებული იქნება შვიდი პოზიცია. შესაბამისად შვიდი შეკითხვა. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მეოთხე შეკითხვა. და ეს არის ძირითადი შეკითხვა. რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? მეხუთე შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? მეექვსე შეკითხვა. რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? და მეშვიდე, ბოლო, ტაროს რჩევა. მიმდინარეობს ტაროს გაშლა. იშლება კლასიკური ტარო, ტარო რაიდერის, და საუბრობთ ასეთ თემაზე: რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? პირველი ვარიანტი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. კიდევ შეგახსენებთ, ვერიდები ლატარის პრინციპით ტაროს გაშლას. რამდენადაც შეიძლება ამორჩეულმა კარტმა, ამორჩეული კარტი შეიძლება აღმოჩნდეს ნეგატიური და მან დააპროგრამოს თქვენი როიტყვენ მომავალი. და ამიტომ არ ვრისკავ ასეთ რაღაცას, ამიტომ გავშლი ასეთნაირად. ორ ვარიანტად, რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. ესე იგი, პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე: როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მეოთხე: რა აკლია თქვენგან ამ პიროვნებას? რა არის მისი გულგრილობის მიზეზი? მეხუთე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? მეექვსე: რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? ზოგადად. და მეშვიდე: ტაროს რჩევა. აი ესე გამოიყურება ეს სქემა. პირველი შეკითხვა და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა არის მისი უყურადღებობის, მისი გულგრილობის მიზეზი? პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, ეს არის პირველი ვარიანტი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? არ ვიცი ახლა მე ვინ მიყურებს და ვინ უყურებს ახლა ამ პირველ ვარიანტს, მაგრამ მინდა გითხრათ, მე შეულამაზებლად გაწვდით ინფორმაციას, არ გიხარებთ გულს და მინდა რომ აი ეს მიიღოთ ეს ინფორმაცია, როგორც აი გამაფრთხილებელი, თქვენი გამაფრთხილებელი. აქ ჩანს ტარო ხედავს თქვენს ურთიერთობას ასეთნაირად: დაცლილია გრძნობებისგან, აქ აღარ არის გრძნობები, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ, მეორე: გრძნობები თქვენს მიმართ. რამდენად აქვს ამ პიროვნებას გრძნობები თქვენს მიმართ? გრძნობები თქვენს მიმართ უკვე რაღაც იცით რა არის, რაღაცა გაღიზიანებაში გადადის ეს გრძნობები. შეიძლება თქოს, თქვენ უკვე აღიზიანებთ მას. როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ერთი წამით, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ, მის ერთგულებას თქვენს მიმართ როგორ ხედავს? ეს ყველაფერი წარსულში ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ დღეს უკვე საუბრობთ თქვენ წარსულზე.
წარსულში კი ერთგული იყო ნამდვილად. მეოთხე, რა გლიათ თქვენგან ამ პიროვნებას მისი გულგრილობის მიზეზი? რა გლიათ თქვენგან? რა გლიათ თქვენგან? უნდა გითხრათ. თქვენგან აკლია, იცით რა, თავისუფალი ურთიერთობა. აი, ხომ გესმით, რასაც საყვარლიდან უფრო მოითხოვს მამაკაცი, ვიდრე ცოლს მოსთხოვს. ცოლს ვერ მოსთხოვს იმას და ვერ აკადრებს, ასე ვთქვათ. და აი, საყვარლიდან ითხოვს მამაკაცი უფრო თავისუფლად გრძნობს თავს. ხო და აი, თქვენგან ვერ ღებულობს აი ამ რაღაცა თავისუფალი ურთიერთობა უნდა თუ როგორი ურთიერთობაც უნდა, აი ბოლომდე ვერ აკმაყოფილებს აი ეს თქვენთან ეს ფიზიკური ურთიერთობა. ეს არის მეოთხე. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? ну იყო ბედნიერი წუთები, რაღა დაგიმალოთ, იყო ბედნიერი წუთები და ვნახოთ აბა ტარო ხედავს ასე, თქვენ ხედავთ ბედნიერად ამ ურთიერთობაში და რამდენად, მაგრამ ეხლა რა ხდება? ეხლა როგორ გრძნობთ თავს? აბა ვნახოთ, აი ეხლა გრძნობთ თავს ასე. გაურკვეველ მდგომარეობაში ხართ, ეძებთ გამოსავალს, რომ გინდათ რომ დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა და ეძებთ გზებს, გამოსავალს ეძებთ. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? აბა ვნახოთ ზოგადად, რამდენად საჭირო იყო? რამდენად საჭირო იყო? თქვენ წარმოიდგინეთ, იცით რა არის ცხოვრებაში, რაც ხდება, ხო? თითქოს ამობენ რომ დაწერილია, ეს არის ბედის ხაზი და რაღაცა. მაგრამ საჭირო იყო ეს თქვენთვის, ორივესთვის, რამდენადაც ეს თქვენთვის პირადად არის განსაცდელი, თქვენ მის მიმართ ჰქონდათ გრძნობები, ნუ ერთ დროს ჰქონდათ როიტყვე ნორმალური ურთიერთობა, მაგრამ დღეს უკვე აი ეს ურთიერთობა როიტყვენ აი ემოციებს არ ღვევს უკვე, როგორ გითხრათ, ემოციებზე ძალიან ცუდად მოქმედებს, თქვენს ემოციებზე. მოდით აბა რას გირჩევთ ტარო? ნახოთ აბა რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, რომ შეიკავოთ ამ ურთიერთობაში თავი ზედმეტი მოქმედებისაგან და ვნახოთ აბა. შეიკავოთ აგრესიისგან თავი, იმიტომ რომ რაც უფრო უკმაყოფილებას გამოთქვამთ მის მიმართ, ხო, შეიძლება ამან კიდევ უფრო მეტი აგრესია გამოიწვიოს მისი მხრიდან. ამიტომ არ გინდათ თავი შეიკავეთ. რაც იყო იყო, იმას ვეღარ დაიბრუნებთ, იმ გრძნობებს, აი იმ ურთიერთობას როიტყვიან, აი ამოწურა ამ ურთიერთობამ თავისი რესურსები და ამას უნდა შეეკუოთ, ჩემოკარგო. აი ეს ინფორმაცია მიიღეთ როგორც გამაფრთხილებელი. თქვენ უკვე შეიარაღებული იქნებით, რომ შეიძლება ასე მოხდეს. და არ ინერვიულოთ, ცხოვრება გრძელდება. ხან გაგვიმართლებს, ხან არ გაგვიმართლებს. აი ეს არის ზუსტად ცხოვრების ხიბლი. საინტერესოა საბოლოოდ. ცხოვრება არის საინტერესო, ჩვენ ვსწავლობთ ბევრამეს ამ გამოცდილებებიდან, კუას ვსწავლობთ, სიბრძნე გვემატება და უფრო სწორ ნაბიჯებს ვდგავთ შემდეგ. მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი როგორი იქნება. რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? აბა ვნახოთ, რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი. ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მეოთხე, რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში?
მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ზოგადად ორივესთვის? და მეშვიდე, ტაროს რჩევა. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, ეს არის მეორე ვარიანტი და საუბრობთ თემაზე, რა არის თქვენი რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ამ ურთიერთობას ხედავს რაღაც ამოვიდა ძალიან დიდი ნეგატივი, მოდით აბა რასთან არის დაკავშირებული ეს ნეგატივი, ვნახოთ. ქრნობებთან არის დაკავშირებული. აქ ჩანს სხვა მესამე პიროვნება, რაც აფუჭებს თქვენს ურთიერთობას. ამ პიროვნების თქვენი მეწყვილეს გრძნობები როიტყვიან უკვე იყოფა ორად და მისკენ უფრო მეტი მიდის. მეტი გრძნობები მიდის მისკენ და მეტი ყურადღება. მესამე, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ ხედავს აი ასეთნაირად, როგორი ასოციაცია გებატებათ ამ არგანთან დაკავშირებით. ხედავთ, ადამიანი მიდის ურჩეკცევით მიმართ, ხო? მიდის რაღაცა სხვა გზით და ტოვებს, ნახეთ, გრძნობებს, რაღაც სიყვარულის, აი ამ სივრცეს ტოვებს და მიდის. აი ასე ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. მეოთხე, რა აკლია თქვენგან ამ პიროვნებას? მისი გულგრილობის მიზეზი რა არის თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ, რა აკლია. რითია უკმაყოფილო ეს პიროვნება? რითია უკმაყოფილო? ერთი წამით მეოთხე, ხო? მეოთხე, ეს რა აკლია თქვენგან, ხო? აი ეს რა აკლია? ამ პიროვნებას აკლია, იცით რა? აკლია რაღაცა მუხტი, უფრო მეტი მუხტი უნდა ამ ურთიერთობაში. რაღაც ინტერესი დაკარგა ამ ურთიერთობამ, იცით, მისთვის. აღარ არის ის მუხტი და გაცივდა მისი გრძნობებიც. მეხუთე, მეორეს არ უპასუხეთ? ნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ, იცით რა, რაღაცა გარკვეული გრძნობები აქვს ამ პიროვნებას, მაგრამ რაც არ აკმაყოფილებს, აი არის ეს, რომ თქვენი მხრიდან აღარ არის ის მუხტი, როიტყვიან, აი დაიღალა სულ ცალმხრივი აქტიურობით. დაიღალა, აღარ მოსწონს ეს ურთიერთობა, აღარ არის მისთვის ესეთი საინტერესო, თუმცა აქვს გრძნობები თქვენს მიმართ. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში. თქვენთვის ეს ურთიერთობა იყო ძვირფასი, იცით რითი? იყო ძვირფასი იმით, რომ უბრალოდ დიდხანს იცნობდით ამ პიროვნებას და პატივს ცემდით მას და რატომ ძვირფასი იყო ეს ურთიერთობა იმითი, რომ დიდხანს იცნობდით და გენანებოდათ უბრალოდ აი ის დრო, ის ნაცნობობა და აი ეს ძველი ურთიერთობა გენანებოდათ, რომ თავი დაგენებებინათ აი ამ ურთიერთობისთვის. რაღაცა კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ნამდვილად და კარგი მოგონებებია ამ ურთიერთობასთან, ჩანს ესე. აი სწორედ ამის გამო ვერ გადიოდით და ვერ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. მეექვსე, რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? იცით რა არის, მაინც არც იყო აუცილებელი, რომ ყოფილიყავით ერთად, იმიტომ რომ ეს თქვენი ურთიერთობა რაღაცა მამაკაცის ნერვებზე უფრო თამაშობს, იცით, ვიდრე თქვენ გულგრილი ხართ ამ ურთიერთობის მიმართ. აი როიტყვიან, ხართ ამ ურთიერთობაში და მორჩა. იყავით ამ პიროვნებასთან, ცხოვრობდით მასთან და მორჩა. მაგრამ ამ პიროვნებას არ აკმაყოფილებს აი ეს, როიტყვიან, ცალმხრივი გრძნობები.
უფრო მეტი უნდა. აბა ვნახოთ ეს მეექვსე. ეს მაინტერესებს. ეს პიროვნება არ დაიკარგება, ჩემო კარგო, არ დაიკარგება, ის ნახულობს სხვა პიროს, სხვა ადამიანს და თავს მშვენივრად გრძნობს, თქვენი ცხოვრებიდან გადის ეს პიროვნება. გადის და ისე სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ, რომ სანამ ერთად იყავით, ეს პიროვნება იყო თქვენი ერთგული. ეს იყო მეორე ვარიანტი. და მოდით მესამე ვარიანტსაც დავამატებ, რომელი ვარიანტი ზეზონიერდეს თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი ინფორმაცია. მესამე ვარიანტი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მისი გრძნობები თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მეოთხე: რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? რა უნდა იყოს, რა არის? მეხუთე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? მეექვსე: რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? და მეშვიდე: ტაროს რჩევა. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ტარო თქვენს ურთიერთობას ხედავს ძალიან ისეთ სასიყვარულო, მსუბუქი სიყვარული, გქონდათ რაღაც ძალიან ისეთი სასიამოვნო. მაგრამ ეს პიროვნება თვითონ არის როგორც აი შეუმდგარი პიროვნება, გესმით? აი მთლიანად არ შეიძლება ნდობა მისი გრძნობების. არ შეიძლება დაჯერება მისი გრძნობების. აბა მოდით ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ მისი გრძნობები ვნახოთ აბა. თქვენს მიმართ მისი გრძნობები არ ფიზიკურ დონეზე, აი ძალიან კარგად აკმაყოფილებთ ფიზიკურ დონეზე. რა აკლია თქვენგან მისი აი მისი დრო და დრო მისი გულგრილობის მიზეზი რა არის? რა არის? თქვენი ცვალებადი ხასიათი, არ ხართ თქვენ სტაბილური ამ გრძნობებში და ცოტა არ იყოს ეს აღიზიანებს. თქვენ ხართ თბილი, ხან თბილი ხართ, ხან ცივი. მიზეზი არის თქვენში. აბა ვნახოთ, ეს იყო მესამე, მეოთხე. ახლა რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი რა არის? არა. მესამე: როგორ ხედავს მის ერთგულებას? ჯერ ამას უპასუხოთ. როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას თქვენს მიმართ? მის ერთგულებას. მესამე: მისი ერთგულება თქვენს მიმართ. ის იცით რა არის? აი სტაბილურია. სტაბილურად უმოქმედოა, რო იტყვენ რა. აი არის ესე და არის და არის, როგორც არის აი ესეა. მეოთხე: რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? რა აკლია თქვენგან? ვიცით რა არის. აი როგორც არასერიოზულად უდგება ის ამ ურთიერთობას თქვენს, თქვენც ისე ხართ მის მიმართ. თუმცა მას ეს აღეზიანებს, რომ თქვენ არ ხართ სერიოზული ამ ურთიერთობაში. თუმცა თვითონაც რომ არ არის სერიოზული. ვნახოთ აბა მეხუთე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ყოფნას ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ძალიან საეჭოა თქვენი, საერთოდ ზოგადად თქვენი ორივეს ერთად ყოფნა, იცით? რაღაც თამაშობთ თითქოს. ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. თამაშობთ. ეს რაღაცა მორიგი, რაღაცა სასიყვარულო ისტორია. მეექვსე: რამდენად საჭირო იყო თქვენი ერთად ყოფნა ორივესთვის? აბა ვნახოთ რამდენად საჭირო იყო. საჭირო იყო. რაღაცა
ახალი გაიგეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან, რაღაცა გადაფასებას ახდენთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. ხომ გესმით? ორივეს არც ერთს არ გაკმაყოფილებთ ეს ურთიერთობა, მაგრამ ხართ. აი რო იყვნენ ორივე ხართ გულგრილი, სანამ ხართ ხართ. და მეშვიდე, აბა რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, რომ უფრო მეტი გრძნობები გამოამჟღავნოთ ამ ადამიანის მიმართ, მეტი გრძნობები. უფრო მეტი მოფერება, მეტი გრძნობები, მეტი ყურადღება. რაღაცნაირად აი ესეთი პასუხი ამოვიდა. აბა ვნახოთ, როგორ გიპასუხებთ თქვენ. აი ამ რო იტყვენ უფრო მეტ გრძნობებზე, მეტ პოზიტივზე, მეტ მოფერებაზე, მეტ სიყვარულზე, აბა როგორ გიპასუხებთ? რეაგირებას როგორ ხედავს ამ პიროვნების რეაგირებას და აბა ვნახოთ. როგორ ხედავს? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ძალიან კმაყოფილი დარჩება, ძალიან. ორივეს ბედნიერება გიჩანთ, დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება. იცით რა არის? ალბათ ისევ და ისევ მართლა სიყვარულზე აგებული ეს ორი ადამიანის ურთიერთობა, ხო? შეიძლება ერთ რაღაცა ეშლება ურთიერთობაში და ამ დროს მეორეც რო უმატებს, ასეთი ურთიერთობა წინ ვერ წავა, ხო, ესეა. ამიტომ თუ თქვენ გინდათ ეს პიროვნება, ხო? მაშინ უფრო მეტი სიყვარული უნდა გამოავლინოთ მის მიმართ. მეტი სიყვარული, მეტი სითბო, მეტი პოზიტივი და შედეგიც არაყოვნებს, ასეთი შედეგია. ეს იყო მესამე ვარიანტი. ჩვენ გავშალეთ ტაროს კარტი ასეთ თემაზე: რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? ყველაზე პოზიტიური პასუხი მივიღე მესამე ვარიანტში. ასე დამკვარა, ჩემოკარგებო, გაიშალა. ტარო საჯარო გაშლა მოხდა, გავშალეთ ტარო. ასე თემაზე: რა არის მისი უყურადღებობის მიზეზი? ანუ რა აკლია თქვენგან მისი გულგრილობის მიზეზი? მოიწონეთ ვიდეო, გამოხატეთ უბრალოდ, გამოხატეთ მადლიერება მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. და აქვე მინდა შემოგთავაზოთ და შეგახსენოთ უბრალოდ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. მომწერეთ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში. ვისაც გაქვთ სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის, დავთქვათ დროს, საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. იქ დასვათ თქვენ რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენს შეკითხვას და მიიღებთ ინფორმაციას. აი ესე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.